ყველგან დავღალოთ, გამოვფიტოთ, გავთანხმოთ, ყველგან შევქმნა პრობლემები, სახელმწიფო ეგრეთ წოდებულ უცხები, რომელიც აკეთებს უკანონო აქტებს, უნდა იყოს დაბლოკილი, არ უნდა შეუშვათ პარლამენტში და უფრო მეტიც უნდა გამოუშვათ პარლამენტიდან. უნდა ვიყოთ ბევრ ადგილზე, დავღალოთ, დავღალოთ, ძალიან სუსტები არის, ეთანზე კონცენტრაცია ბაჩეული არის. უნდა დავღალოთ, გავთანხმოთ, გამოვფიტოთ. ეთანზე რატო უნდა შევეტაკოთ? უნდა ყველა მიმართულებით გავხსნათ ფრონტი. სახე უნდა გავაძროთ, სიქა უნდა გავაცალოთ და ეგ არის მნიშვნელოვანი ამოცანა, ამიტომ რაც მეტი პროტესტი იქნება ყოველ საღამოს, დღესაც, ხვალაც, ზეგაც, მაზეგაც, მთელი შემდეგი კვირა, ყოველდღიური აქციები არის პრინციპულად მნიშვნელოვანი, რომ ამათმა ვერ შეძლონ პოლიციელების დასვენება. პოლიციელებმა ვერ უნდა დაისვენონ, უნდა იდგნენ, უნდა იმორიგონ, ღამეები უნდა ატენონ.